დიახ, ქართული კოშმარის არაღიარების აქტი ამ სახელწოდების დოკუმენტი არის უკვე წარმომადგენელთა პალატაში და ეს მთავარი მიზანი რა თქმა უნდა არის ის, რომ მას შემდეგ რაც ოლიგარქიულმა რეჟიმმა გააყალბა არჩევნები, არ უნდა მოხდეს ამ მთავრობის აღიარება, ისეთი მთავრობის აღიარება, რომელსაც რაიმე კავშირი აქვს ბიძინა ივანიშვილთან. ეს არის ის მთავარი ჩანაწერი, რომელიც გვხვდება. ამასთან ერთად საუბარი არის იმაზე, რომ აუცილებელია აღსრულდეს ყველა ის სანქცია, რომელიც არის დაწესებული ოლიგარქიული რეჟიმის მაღალი თანამდებობის პირების მიმართ. ეს იქნება მაგნიცკის გლობალური აქტი თუ აღმასრულებელი ბრძანება 14.024. აღმასრულებელი ბრძანება 14.024 არის ის ბრძანება, რომლითაც დასანქცირებული არის ბიძინა ივანიშვილი და რომელიც გულისხმობს სწორედ რუსეთის სასარგებლოდ დემოკრატიისთვის ძირის გამოთხრას თუ სხვადასხვა საქმიანობას და სწორედ ამ ნაწილთან მიმართებაში არის მითითება დოკუმენტში, რომ უნდა ეს სანქციები იყოს აღსრულებული ოლიგარქიული რეჟიმის წარმომადგენლების მიმართ. ამასთან ერთად ამ დოკუმენტში საუბარი არის იმაზე, რომ ამერიკის მთავრობამ არ უნდა გაუწიოს არანაირი ფინანსური დახმარება ყველა იმ მთავრობას, რომელიც დაკავშირებული იქნება ბიძინა ივანიშვილთან და საუბარი არის იმაზეც, რომ საქართველოს ერთადერთი ლეგიტიმური ხელისუფალი ახლა არის სალომე ზურაბიშვილი, როგორც ეს იყო 26 ოქტომბრის არჩევნებამდე და სწორედ ვიდრე არ ჩატარდება ახალი არჩევნები, სწორედ სალომე ზურაბიშვილი მიიჩნევა როგორც ლეგიტიმურ პრეზიდენტთან. ეს არის ის ძირითადი გზავნილები, რომელიც ამ დოკუმენტს აქვს. ჯერჯერობით ეს დოკუმენტი არ გამოქვეყნებულა წარმომადგენელთა პალატის ვებგვერდზე და ერთადერთი, ვინც ამასთან დაკავშირებით ავრცელებენ ინფორმაციას, არის ამერიკული მედია, მათ შორის Fox News-მა გაავრცელა ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია და სწორედ იქ არის თავმოყრილი ის თუ რას მოიცავს ის აქტი და დოკუმენტი, რომელიც დაარეგისტრირეს როგორც რესპუბლიკელებმა, ასევე დემოკრატებმა, ჰელსინკის კომისიის თანათავმჯდომარეებმა და ამჯერად უკვე მასზე მსჯელობა უნდა დაიწყოს. ჯერ იმსჯელებს წარმომადგენელთა პალატა, შემდეგ მას უნდა დაეთანხმოს სენატი, ასეთი გზა უნდა გაიაროს აი ამ დოკუმენტმა და თუ უკვე სენატის მხრიდანაც თანხმობა იქნება, შემდეგ მას ხელი უნდა მოაწეროს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა, რომ კანონპროექტი უკვე ამოქმედეს და ძალაში შევიდეს და ამ შემთხვევაში თუ ამ გზას გაივლის, მაშინ ხელმოწერა ექნება პრეზიდენტ დონალდ ტრამპის. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ქართველი ხალხის წინააღმდეგ ივანიშვილის რეჟიმის მიმდინარე დანაშაულების გამო არ აღიაროს ან არ მოახდინოს ურთიერთობის ნორმალიზება საქართველოს ნებისმიერ მთავრობასთან, რომელსაც უძღვება ბიძინა ივანიშვილი ან მისი ნებისმიერი მოკავშირე. დოკუმენტი ამერიკის მთავრობას უკრძალავს ნებისმიერ მოქმედებას ან ფედერალური სახსრების გამოყოფას, რათა აღიაროს ან ნებისმიერი ფორმით იგულისხმოს ბიძინა ივანიშვილის ან მისი მოკავშირე ნებისმიერი მთავრობის აღიარება. ამერიკამ სრულად უნდა აღასრულოს პირველადი და მეორეული სანქციები და გამოიყენოს სხვადასხვაგვარი უფლებამოსილება, მათ შორის მაგნიცკის გლობალური აქტი და აღმასრულებელი ბრძანება 14.024, რომ შეაკავოს კორუფციული ქმედებები ან საქართველოს მხრიდან ჩინეთის კომუნისტური პარტიის, ირანის რეჟიმისა და რუსეთის ფედერაციის სახელით გატარებული საგარეო გავლენის ოპერაციები. ამერიკამ საქართველოს ერთადერთ ლეგიტიმურ ლიდერად 26 ოქტომბრის გაყალბებულ არჩევნებამდე მოქმედი პრეზიდენტი უნდა მიიჩნიოს. და ეს არის ის გზავნილები, რომელიც წერია ქართული კოშმარის არაღიარების აქტში. მისი ავტორები, როგორც გითხარით, არიან რესპუბლიკელი კონგრესმენი ჯო უილსონი და დემოკრატი კონგრესმენი სტივ კოენი და სწორედ მათი მხრიდან არის ეს ყველაფერი დარეგისტრირებული და როგორც ჯო უილსონმა, ასევე სტივ კოენმაც თავისი განცხადებები გაავრცელეს. ჯო უილსონმა სოციალურ ქსელზე დაწერა, რომ ის დონალდ ტრამპთან ერთად იმუშავებს იმისათვის, რომ საქართველოში თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები იყოს მიღწეული და ჩატარებული ხელახლა და ამასთან ერთად სტივ კოენი, კონგრესმენი დემოკრატებიდან ამერიკის ხმასთან ინტერვიუში საუბრობს იმაზე, რომ ვიდრე არ იქნება ახალი არჩევნები დანიშნული, იქამდე უნდა გაგრძელდეს ეს არაღიარება და ამ მიმართულებებით უნდა გადაიდგას კონკრეტული ნაბიჯები და ყველა იმ პირის პასუხისმგებლობის საკითხი უნდა დადგეს, ვინც საქართველოში დემოკრატიას ძირს უთხრის და ვინც ქვეყანა ევროატლანტიკურ გზას ჩამოაშორა. ეს არის ის მთავარი გზავნილები, რომელიც ისმის ამერიკის შეერთებული შტატებიდან და რა თქმა უნდა ამერიკელ პოლიტიკოსებს ეთანხმებიან ევროპარლამენტარები ევროპიდან. ამერიკა არ აღიარებს ივანიშვილის რეჟიმს. ქართული კოშმარის არაღიარების აქტი აგრძელებს ტირანული რეჟიმების არაღიარების დიდ ამერიკულ ტრადიციას. მე და დონალდ ტრამპი ვიმუშავებთ საქართველოში თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების მისაღწევად.
ჰელსინკის კომისიის წევრთა უმეტესობა დაინტერესებულია საქართველოსთან უკეთესი ურთიერთობით. ამისთვის საჭირო გზა არის ამ უკანონო ივანიშვილის მიერ მხარდაჭერილი მთავრობის არაღიარება, რომელმაც უკანონო შეუსაბამო არჩევნები ჩაატარა, რომელსაც საერთაშორისო დამკვირვებლები აფასებენ როგორც არაზუსტსა და უსამართლოს. საჭიროა შევაჩეროთ ურთიერთობა მანამ, სანამ არ ჩატარდება ახალი არჩევნები და იქნება პარლამენტი, რომელიც მთელ ქართველ ხალხსა და განსხვავებულ პარტიებს წარმოადგენს. ამჟამად ეს მხოლოდ ივანიშვილის პარტია, ეს ივანიშვილის ხალხია. ევროკავშირმა უნდა მიბაძოს და არაღიაროს საქართველოს არც ერთი მთავრობა, რომელსაც ხელმძღვანელობს ბიძინა ივანიშვილი ან რომელიმე მარიონეტული პირი ივანიშვილის რეჟიმის მიერ ქართველი ხალხის წინააღმდეგ მიმდინარე დანაშაულების გამო. და როგორ განვითარდა საქართველოში ბოლო პერიოდში პროცესები, რა არის გამოსავალი ამ საკითხებთან დაკავშირებით დღეს იქნება პანელური დისკუსია საქართველოსთან დაკავშირებით. საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი და ამასთან ერთად კონგრესმენი ჯო უილსონი მიიღებენ ამ ყველაფერში მონაწილეობას და ამ შესაბამისი განცხადებაც უკვე ჰადსონის ინსტიტუტის მხრიდან ამ საკითხზე არის გავრცელებული. მათთან ერთად ამ პანელში ასევე მონაწილეობას მიიღებენ ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი ელჩი ნატოში კულტ ვოლკერი, მაკენის ინსტიტუტის ანალიტიკოსი ლორა თორთონი, ჰადსონის ინსტიტუტის უფროსი მკვლევარი ლუკ კოფი და ასევე ჰადსონის ინსტიტუტის პრეზიდენტი ჯონ უოლტერსენი. ეს არის ის მთავარი ამბები, რომელიც დღეს უნდა მოხდეს. დღეს თბილისის დროით დაიწყება საღამოს 7 საათზე ეს პანელური დისკუსია და სალომე ზურაბიშვილი ჩაერთვება თბილისიდან ამ დისკუსიას და მის შინაარსში და აღწერილობაზე თუ რაზე იქნება მსჯელობა. საუბარი არის იმაზე, თუ როგორ დაუახლოვდა და როგორ გადადგა ოლიგარქიულმა რეჟიმმა ნაბიჯი საიმისოდ, რომ კრემლთან დაახლოებულიყო და ასეთი რამ წერია, რომ პარტიამ, ანუ ქართულმა ოცნებამ ძალაუფლება შეინარჩუნა პოლიტიკური ოპოზიციის, სამოქალაქო საზოგადოებისა და დამოუკიდებელი მედიის ჩახშობის გზით. ამ გამოწვევების მიუხედავად ქართველები გაბედულად დგანან რუსეთის გავლენის წინააღმდეგ, რომელიც პირდაპირ შეესაბამება ამერიკის შეერთებული შტატების ეროვნულ ინტერესებს და მთავარი გზავნილი აქაც არის ის, რომ ამერიკის შეერთებული შტატებიც და ევროკავშირიც მხარს უჭერს ქართულ ხალხს და ქართველი ხალხის გვერდით დგანან ისინი.